აი კიდევ ზია და ორის პლაკატი დღეს ვეღარ ავხედავ. რა შეიძლება ეს ეკითხება? არ ვიცი, უცხოელ ადამიანები რომლებსაც აი ნამუსი და ძილობა არ გააჩნიათ, ალბათ იმათ მოგყარეს. სამწუხარო ფაქტი მოხდა, რომ შესაძლოა ოლიმპიური ჩემპიონის სურაც ესე არა ადამიანურად მოდიან და ღამის შუაღამისას მოიბარეს. უცხოელ ალბათ ორის ნახევარზე სოფეში გამოერთო სინათლე დენი ჩაქრა, აი იმ მომენტში მოვიდნენ და მოიბარეს და წაიღეს. აქ არის რამდენი ხნით ჩაქრა დენი? დაახლოებით 9:10 მეტით არ ჩამქრა და აი იმ 9:10-ში მოიპარე ზუსტად. გამოვიდა ჩვენი მეგობარი გელანინიაშვილი და უკვე აღარ დახვდა სურათი აქ. აკრობენ შუქებს, იპარავენ პლაკატი, პლაკატს გვითხან ისე ჩამოხსნით, აღარ გვაინტერესებს პლაკატი, ისე და წავთო ზვედაური გამარჯვებულია. ისე გამარჯვებს. მაგრამ ამ ხალხს რა სერჩენ ამოდელა ერთი სურათის მოპარვის გულისთვის უფუჭებენ ხალხს წინასწარ ნაკით პროდუქტს, რომელიც ჭირდებათ რთველში და სიმინდის მომტრევაში. ყველა ჩვენთანაც სერემელი ჩამოგვდია და ზვიადაურმა რომ გამოიმარჯვა და იმის სურათს ახსნი? სურათი შეიძლება ამ ხელისუფლებას, აი ესეთი ვირთხები არიან რა, აი ესეთი ვირთხების პროლეტარიზმი. ზვიადაური გამარჯვებულია და მაგის ეშინი. საინტერესოა, პატარა ისინი პლაკატები გაკრულია, თითქოს ხელი არ უხლია და მაინც და მაინც ბანერია ჩამოგდებული და ბანერი ძალიან ლამაზად ჩანდა, დიდი სურათი იყო. და ქვევიდან იქ საიდან წამოსულიყავი სოფელში აშკარად ჩანდა, აი თვაში მოხვდებოდა და ყველა ჩვენ თავისუფლეს ყველას ემაყებოდა რომ ზურაბ ზვიადაური სურათი ესე ლამაზად ჩანდა. ჩვენი გულის გამხარების კაცმა რომელმაც აი ფეხზე აყენა მთელი საქართველო. აი იმის სურათს ხსნია. მოვედი მე არც ვიცოდი რომ მოხსნილი იყო და სოფლის მოსახლეობა ჩამოუხსნიათ რა ხეი ნაძირლებსო და რა ვიცი რაღაც არ იძახდა სოფლის მოსახლეობა. იმიტომ რომ რო უკიდებდით მოდიოდნენ აქ და აუ სიხარულით იყვნენ სოფლის მოსახლეობა. მაგრამ დილით რო გამოვიდნენ ეს სიტუაცია დახვდა, ზოგი იგინებოდა, ზოგი ილანძღებოდა, ეს ვინ გააკეთა, ვინ გააკეთა, ვინ გააკეთა. ვინ გააკეთებოდა, გააკეთეს და გამოვიდნენ და ჩამოხსნეს. ჩამოხსნეს კი და ჩამოხიეს. ბრიგადები რომლებიც დადიან, ახევენ პლაკატებს და ეს სურათით ჩამოგვიხსნეს. როგორ შეიძლება ეს სირცხვილია მაიმუნობა, ჩვენ ვახევთ იმათ სურათებს, რო აკრავენ სარეკლამო პლაკატებს. არ ვახევთ. დადიან ესენი შუქს გამორთავენ, გარეგანათება გაითიშოს. ამ მამით სარგებლობენ, სიბნელეში მიდიან, ახევენ, ზოგ ბავშვს აქეზებენ, ზოგი უფროსის დგას და ახევს. უფროსი ჩამოხევს. ეს არის 7-8 მეტრის სიმაღლეზე, აქ ბავშვი ვერავით, აქ მოვიდნენ სპეციალური სახანძრო კიბიდან, მაღალი კიბით და ჩამოხიეს. რამნიშნულობა აქვს, რომელი სურათი იქნა, ვისაც ვინ უნდა მაინც იმას ირჩევს. მაგრამ ეს უკვე შიშის ფაქტორია მაგათთვის. შიშის ფაქტორია, უკვე ეშინიათ სურათისაც კი. დაბნეულები არიან, დაბნეულები და აი აქ იყო დეპუტატობის კანდიდატის ზურა ზვიადაურის ბანერი. წუხელ ჩამოუხევია და ხო არაფერი იცით ამის შესახებ. მე პირადად აქ არ ვყოფილი რა ზურში დღეს მოვიდა. არც მინდა ხნი არც. საერთოდ მინახე. ჩამოხეული რა გავი. დაყენებაში მე თვითონ მივიღე მონაწილეობა, მაგრამ დილას სადრე აღარ დამხვდა და ძალიან დაწყენი ვარ, ძალიან მეწყენა. ეს ტრამი არ უნდა ხდებოდეს. გასაკუთრებით ჩვენს უფროს. და რა ჩამოხი ვარ მაგა აფუჩო აფე, არავის. არავის, რამე შეიძლება ეგ არ არის ზერე. ანუ არიცით ვინ ჩამოხი? მე და ვიცოდე და ამ თვითონ იყო გაკრაში აქ თურმე და მე ვიყავი ჩემი მოყვანილი მანქანა იყო, კიბე ჩემი მოტანილი იყო და მე თვითონ პირადად მივიღე მონაწილეობა და დილას ადრე ავდექი და რო გამოვედი სახლიდან აღარაჩანდა უკვე და ძალიან ცუდად იმოქმედა. ძალიან ალბათ ყველა თულ ჩვენთანაზე. სუხანდელი შემთხვევა პირველი არ ყოფილა, ამას მიეცა უკვე მასიური ხასიათი. აგრავენ სარეკლამო ბანერებს ჩვენი წარმომადგენლები და ხდება გამღამობით მათი განადგურება. ამით ილახება ჩვენი მაჟორიტარი კანდიდატის საარჩევნო უფლება. მაგრამ ამას ესე თუ ისე სხვანაირად ახერხებდნენ, ეხლა მიეცას უსხვა ხასიათი. ღამე შეგნებულად შუაღამისას ითიშება სადღაც 9:00 საათით, 1 საათით დენი. მე ვეჭობრო ეს შეგნებულად ხდება, რომ იმ სიბნელეში არავინ არ ამოცნობილ იქნას ან დანახული არ იყოს. და მაგ პერიოდში ხდება ზუსტად ამ სარეკლამო ბანერების განადგურება. მიუმართავთ აუცილებლად საოლქო საარჩევნო კომისიას განცხადებით და მოუთხოვთ რომ მიიღონ ზომები ამასთან დაკავშირებით. სხვა ჩვენ
კანონიერად ყველა საკითხს უდგებით კანონის ჩარჩოებში, კანონის ფარგლებში. Ანუ ფიქრობთ, რომ ეს შეგნებულად და რა ჯგუფია ეს, ხო არიცით? Მაგას, ნუ ჩვენი სავარაუდოდ ვიცით, მაგრამ ამას ჩვენ მოვთხოვთ უფრო იმ ადამიანებს, ვისაც ამის პასუხისგებლობა აქვს, რომ მათ აღიარონ ეს ჯგუფი და მათ გამოავლინონ უფრო სწორედ ეს ჯგუფი. Савораудут ведь. Ჩვენ ინფორმაციის გაცემას საერთოდ გვიგზავნებით. უხერხულად არა, მივალ და ლეგი. ივატო. შეი გუშინდელი მორიგე, იყო გიორგი აბრამიშვილი, დილამდე. პირველ საათსა და 41 წუთზე დისპეჩერის განკარგულებით გამორთე ფიდერი მატანი. გავხსენი სახაზო და სასალტო გამთიშვილი. Всё, аман, мы с вами перецнуба арис. Э, мне роведи дилас. Родис чарто и санцеди, а? Пецерия. Има на чарто, где дрес чартет, мне ак тикто на крохами. Э, мага та от цалке диспетчери. Иню беша. Марука швиц. Контер кахец. Эгенерия цалке тер кахец ак лобе. Маркашвили Ахметის რაიონში. Да ეს диспетчери ფიზიკურად საქართველოს. Диспетчерი ფიზიკურად არის თელავში. ვიღაცა მიშაქვიან მე ცნობით არ ვიცნობ. ესე იგი, იმ диспетчерის ცნობით ჩვენ диспетчерის დავალებით მორიგე აბრამიშვილმა გამორთო მატანი.